Minsk-ში ქართველი კრიმინალური ავტორიტეტი ბონდო შალიკიანი მოკლეს. Სააგენტო ბელაპლანის ცნობით მკვლელობა 6 აგვისტოს გვიან ღამით მოხდა. Მოკლულს ტყვია თავში აქვს მოხვედრილი. Გამოძიების ვარაუდით საქმე კრიმინალურ გარჩევებს უკავშირდება და პოლიცია შეკვეთილი მკვლელობის ვერსიაზე მუშაობს. Ვრცელდება ინფორმაცია ბონდო შალიკიანთან ერთად მოკლულ კავკასიური გარეგნობის კიდევ ერთ პირზე, რომლის ვინაობაც არსახელდება. Რუსული სააგენტოები კი წერენ, რომ შალიკიანი რუსეთის მოქალაქეა. Მოკლული მეტნაკლებად გავლენიან პერსონად ითვლებოდა იმერეთში, სადაც ის ნავთობპროდუქტების ბიზნესს აკონტროლებდა. Მის მფლობელობაში იყო ტელეკომპანია ქუთაისიც. 2004 წელს ბონდო შალიკიანი სპეცოპერაციისას საკუთარ სახლში დააკავეს. ჩრეკისას ამოღებული იქნა სხვადასხვა სახის ცეცხლსასროლი იარაღი 2003 წლის ვარდების რევოლუციამდე. Შალიკიანი ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატი იყო. ბოლო პერიოდში ის პოლიტიკურ განცხადებებს რუსეთიდან ხშირად აკეთებდა. Შალიკიანი ბიძინა ივანიშვილსა და მის კოალიციას ღია მხარდაჭერას უცხადებდა. ეს პირობა დაიწყეთ. Ამ თუ ჩემთან შემოვიდა პირველი ზარი, რომ ასე დამარტია წუხეცო ბინდისი მოუკლავდა. არ ვიცი, მართალია ტყვილია მოკლენ, არ მოკლენ, რა მოხდა, არაფერი. Ამ წუთში დაეკო მომარაგდა. ახლა საერთოდ ბიზნესი ქონდა, ისე ხოვერი იქნებოდა, წასული იყო და ცოშვილი ქეთყავდა და თქვენ რას უკავშირებთ ამ ფაქტს? აღარაფერი მაგისი არ ვიცი, ამდენი წლებია რაც გასულია ქალაქიდან, აღარაფერს ვერ გეტყვი. Და რა ბიზნესი ქონდა? Საერთოდ არკეთ ვულკანოგენი ქონდა, ბენზიდანოგენი ქონდა და იქეთ რაშვება აღარც კი ვიცი, საერთოდ ისე გადიოდა თვეები და წლები ტელეფონზეც.